Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ OBS tutorials. მოკლედ ეს არის სტრიმლების OBS-ი. მოკლედ ეს OBS-ი, ანუ დღეს ახლა გაჩვენებთ როგორ უნდა დავაინსტალოთ ეს OBS-ი და OBS-ი და სეტინგების თვითონ, კაი სეტინგები რამე იქ დაკეთეთ, ანუ კარი კომპიუტერში, ახლა დაბალი კომპიუტერში არ ვიცი ახლა თქვენთვის, მაგრამ ანუ მე გეუბნები თავის ეს კაი კომპიუტერი აქვს რა. პირველ რიგში მეგობრებო, დაგჭირდებათ რომ გადმოიჭერთ ეს OBS-ი სტრიმლებს OBS download. აი აქ რო შეხოთ მეგობრებო. როგორც კი შეხოთ მეგობრებო, აქ არის download beta. ნუ ეს ყველაფერი იქნება აღწერაში. ეს ლინკები ყველაფერი იქნება აღწერაში, სტრიმის კი არა ვიდეოსი. მოკლედ მეორე რაც დაგჭირდება იქნება რომ დაამატოთ, აი აქ დაამატოთ ეს სცენა დაამატოთ და მე დაგჭირდებათ რომ დაამატოთ un display capture. ან ბრაუზერი ან game capture კიდე. ან თუ გინდათ რომ გეიმი გადაიღოთ, ხო game capture დაამატებთ. როგორც კი დაამატეთ მაგ game capture, ხო მე შეხვალთ აქ specific windows მისცემთ აქ და მე რა თამაშიც გინდათ ეგ იქნება. მაგრამ უკეთესია ვიდრე თვითონ დაიპოვოს რამე. და ვისაც ესე არ გინდათ და გირჩენეთ მეორენაირად გააკეთოს, თემებში შეხვალთ აქ. და აი ნებისმიერი ის არის რა აქ ნახეთ. აი რავი ყველანაირი ის არის overlay და მაგალითად ეს გინდათ ხო ახლა მაგალითად რა ვიცი და install overlay მე როგორც დაინსტალეთ მე დაჯდება თვითონ და რა ვიცი ზად იქნება ყველაფერი ხო რა თავარია მეგობრებო საჭიროა რომ იყოთ ანუ კონდეთ შესული იყოთ იმაში YouTube იმაში არხში არხზე შესული რო იყოთ იმიტომ რომ თუ არ იქნება შესული ანუ არ იცი OBS მაგრამ უნდა სადმე გასტრიმოთ რა მეორე მეგობრებო, არ მგონია დაჭirdეს ეს, მაგრამ თუ არ გამოგგამოა ესეთ რამე. აი აქ, როგორც კი ის არის, ხო? ამას დააკოპირებ, reviews მისცემ და დააკოპირებ ამას და ეს ახლა რომ დააკოპირო, ხო? მე თქვენ შეიძლება გქონდეთ რა. ასე რომ, არავის არ მისცეთ ეს თავარია, იმიტომ რომ ვინმეს თუ ეცოდნება თქვენი კოდი, შეიძლება თქვენ არხზე გასტრიმოს ხოლმე, რა მე აქ ჩემს ჩააგდებთ და ჩააკოპირებთ და მისცემთ რა ესე იგი ოკეის. შემდეგი მეგობრებო არის simple-ი გჭირდებათ output-ში, simple-ს მეცით, იმიტომ რომ advanced step-ში რა ვიცი რა არის რა. ასე არა ვარ. მე streaming-ში მეგობრებო თუ streamer-ი გინდათ იყოს, რა იმედი streamer-ი. streaming-ში როგორც კი შეხვალთ 2501 დააყენეთ. 2501 და encoder დააყენეთ CSV თუ გინდათ რომ კარგი ხარისხით გადაიღოთ ვიდეოები. ანუ when-ში მე მგონი კარგი ხარისხითაც იღებს, მაგრამ CSV უფრო უკეთესი ხარისხით არის. ამ მე მგონი 1080p-ით არის. software კიდე აი ძალიან ისეთია. მოკლედ ამის მე რომ იმას რომ მაგას რომ შეარჩევთ, მე შეარჩევთ 160 audio bitrate-ი და ქვემოთ recording-ი ვიდეოს გადაღება თუ გინდათ ხოლმე, აქ ახლა შეარჩევთ და თქვენით ანუ სადგენად რომ გადაიღოთ შეინახოს ვიდეო და აქ same stream-ში მეცით ხოლმე recording quality ანუ ხარისხი stream-ის ნაირი მეცით same stream და MP4 მეცით ანუ იმიტომ რომ MP4 შეიძლება ატვირთოთ YouTube-ზე ანუ full არის თავიდან და MP4 თუ არა გაქვთ ხო არა ვერ შეინახოთ რომ მე უნდა პრობლემები შეგექნებოთ რა მოკლედ აქ აუდიოში რაც კიდე ანუ შეარჩიეთ თქვენი ისა თქვენი მიკროფონი დაკეთ ვიდეოში ხო აქ რომ შემოხვალთ ახლა არის მთავარი ეს თქვენი ეკრანის რეზოლუცია და რაღაცები და აქ რა სავარია downscale filter-ში რომ შეხვალთ ხო მეცით bcubic bcubic თუ რაღაც ეგრე ხო sharpen 16 samples ე მაგას მეცით და common fps values არჩეთ აი აქ სხვა ფერ არჩეთ common fps values გარდა fps იმებში და მე ხო 29 FPS-ში შეარჩიეთ, რა ვიცი, ნეთ მაღალი შეარჩიეთ, მაღალი შეარჩიეთ, მაგრამ მე უფრო 29 ჩემნია რომ შევარჩიო. აქ hotkeys, ახლა ეს როგორ სტრიმი რომ დაიწყო რა მე ქთაკეთ. ეგ ხა დიდი არაფერია. აქ ნახეთ. აი დონში როგორც კი გადმოხვალთ, ხო? აქ უნდა მისცეთ აი high უნდა დააყენოთ, ვისაც კარგი კომპიუტერი გაქვთ, ვისაც არა below normal-ს დააყენოთ. მაგრამ არ ამგონია ნუ შეიძლება ცოტა ცუდი ხარისხით იყოს ყველაფერი ასე რომ high-ro დააყენოთ გირჩევთ რა. აქ მე თვითონ არ თვითონ გაასწორებს აქ რაღაცებს თავისით. აქ ყველაფერი თავისით აქვს და მე მგონი სულ ეგ არის რა. ი სულ ეს არის მოკლედ ამებს. მე დაანჩენებ ხა და როგორ უნდა დაამატოთ ისე subscriber counter-ი და ისა
კაუნთერია და ეგენი ისა. აქ შეხოთ მე და მისცე რა ნებისმიერ მაგალითად ვინმე რავი. აჰა, საბა გეიმერი, კაი. მე და მე. და ისა, მე რა წამდავალოთ ხო ასე. ხო, აი როგორც კი შეხოთ, ხო? მე ამას მისცემთ სად არის live subscriber count. ეხა ჩემთან ნულზე ჩამოვა ეგრევე, იმიტომ რომ მე არ მაქვს ჩართული ისა. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ეგრევე მისცეთ აი აქ და browser source. როგორც კი ამას მისცემთ. ხო, აი მაგათად ეხა თქვათ ისე რა. აი მაგ გადავიდეთ ხო. ნახოთ ეხა ხდება ეს. ოღონდ როგორც კი აქ მიხოთ ხო browser source, აი აქ მისცემთ. What the fuck is this? browser source-ში გადავყავთ მე აქ და აი ხა ნახოთ. ა მოიცა რა აქ სწორი browser source-ი ხო კი new source და მე ნახეთ აქ ან შეკითხებათ რა გინდათ რომ გქონდეთ ემათ რა ლინკი რა ჩააგეთ ეს ლინკი აი აქ და ეგრევე don't message მე აქ ესე იგი თქვენ მოგიწევთ მე გავასწოროთ აქ რაღაც მეცე აქ filters ხო და აი აქ ნახეთ მე color correction და cropping უნდა მოჭრათ მე აქ იგი დაკეთ რაღაცები color correction თუ გინდათ რომ ის იყოს არის არ არის ეს არა გაიცა ეს color correction არა color chroma key არის კი chroma key არის და მე თვითონ ყოვობს რა იმას აი თვითონ ყოვა აი green blue და ამებს რომ მიცემთ ხო თვითონი ყოვის იმის რა ქვია თვითონი ყოვის რა უნდა იმას ხმას დააყენოს მოკლედ ამებს ახლა აღარ შევალ ესე იმედია თქვენს გაარკოთ მე ამ ყველა კეთ ახლა მაგებს აღარ ახსნი რა თავარი იყო ეს თვითონ სეტინგები აგიხსენით იმიტომ რომ სეტინგები არის ხოლმე ყოველთვის თავარი ანუ თუ სეტინგები არეულად აქვს ხო და მარტო ესენი კარგად გაკეთებული და სეტინგები აქვს ხო არეული ხო ანუ აზრი არ აქვს რა არანაირი რამის არ აქვს აზრი აი რო გადაიღოთ რა ასე რომ მეგირჩევთ რომ ჯერ ესენი გაასწოროთ ხოლმე და ცუცული კომპიუტერი გაქვთ ახლა ესენი არ დააყენოთ ეს ისინი იმიტომ რომ გაგიჭედოთ რაც ძალიან იმიტომ რომ მე ხან GT 1070 მაქვს და მე მიკაჩავს რა ასე რომ თქვენ თუ ძალიან ცუდი კომპიუტერი გაქვთ ხო არ დააყენოთ ეს სეტინგები იმიტომ რომ თქვენთვის რამე ცუდი სეტინგები იშოვეთ OBS-ისგან რა მოკლედ დღესაც ეს იყო მეგობრებო ეს უბრალოდ ახსენი ბიგინერებისთვის რა ვინც არ იცოდა როგორ უნდა დაიწყოს OBS-ით გადაღება, ბევრი მეკითხებოდა, ასე რომ, ხო რა, OBS tutorial. მოკლედ, იმედია მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ეს ვიდეო. აბა, კარგად იყავით, ჩაუ.